მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 5 საათზე, მე ვარ ლამზი კლაურიო. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა რეგიონებში ვიზიტები დაიწყო. Პირველი რეგიონი, სადაც ირაკლი ღარიბაშვილი ჩავიდა აჭარა, პრემიერი დღეს მაღალმთიან აჭარასაც ესტუმრა. Მოგვიანებით ირაკლი ღარიბაშვილი ქობულეთში ახალი ბულვარის სანაპირო ზოლის კეთილმოწყობის სამუშაოებს გაეცნო და რეგიონების განვითარების მნიშვნელობაზე ისაუბრა. მეგინ არსავიძე გვერდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. განვითარების ტემპების აჩქარება დაასახელა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავარ მიზნად, როცა რეგიონებში მიმდინარე პროექტებზე საუბრობდა. აღნიშნა, რომ თავად ჩავა რეგიონებში და პირადად გაეცნობა ამა თუ იმ პროექტის განხორციელებას. დღეს მაგალითად ქობულეთში ახალი ბულვარის მოწყობის სამუშაოები დაათვალიერა მან და აღნიშნა, რომ ეს იქნება დამატებითი რეკრეაციული სივრცე მუნიციპალიტეტისთვის და ასევე აღნიშნა, რომ ამ პროექტის დასრულება უნდა მოხდეს სეზონის დაწყებამდე. Mă dresc David Sierului, regiunea Mșiro, au pirată Gavesno, Mimdinare Progres, Mimdinare Samușovi, proiectul Rugur Horțil Deba, Hudevi Mosah Leobas, deci oamenii au are mizanul de jos, ca nu uita rebis, tempe bisaci care ba. Kobuleci, ce oamenii David Sierului, bulvari, ce ne vloba, e sare de dahlubi, 8 km ani bulvari, primul etap ze, dar și oamenii Gwindarom, e Ceaudes, Bobo Quatandida, sare de etel muetru, telies, are iarida. Microfonul e climat, ahali, mimartuliba, turistului, toasa zăresit. Asta e un dat cu aromă, cum ce e musahle obișnuit, zalim și umani, am teritoriul scătit mult scobada, am azgardat, cum unde, cu el la municipal de ce, mi-am din are o sahti urat samușeobi, romelic cu capșul de ba, urbanul ganahlevis proiectevis, da, este proiectevis maximul daci cardeba, vinaidan, amidma, zogiet municipal de ce, helișe ușala, proiectis ახალი ბულვარი უკვე ყველა შესაძლებლობას იძლევა, რაც უნდა კონდეს შესაბამის ბულვარზე, ცოტა უფრო მეტიც. Ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მოსასვენებელი სივრცეები, რა თქმა უნდა, ველობილი კი, რა თქმა უნდა, სპორტული ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, საბავშვო გასართობი ადგილები, დაემატა შემოსასვლელები ცენტრალური ქუჩიდან, რათა უფრო იოლად მოხდეს შეღწევა ახალ ბულვარზე და ამ პროექტით რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის ამოცანა, რაც სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში არის დასახული, სწორედ ეს არის, კერძოდ ის, რომ მეტი რეკრეაცია, მეტი ჯანსაღი ცხოვრების წესი, მეტი ახალი შესაძლებლობები და ამ კუთხითაც გამორჩეულია აღნიშნული პროექტი, ვინაიდან პროექტი თვე გათვალისწინებულია შესაბამისი მოედნების მოწყობა, რომელიც უკვე კერძო სექტორისთვის იქნება საინტერესო. Აქ სრულად ახალი ბულვარი კეთდება, 900 მეტრი არის ჯამური სიგრძე, აღნიშნული ბულვარი ნიშანდობლივია, რომ იქნება ასევე სრულად ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის, მოეწყობა ველობილი კი, მოეწყობა სპეციალური ზონები ბავშვებისთვის, როგორც მოსასვენებელი, ასევე გასართობი, არის სპეციალური ადგილები გათვალისწინებული დამატებითი ბიზნეს ოპერირებისთვის, იქნება ეს კაფე, ბარი თუ სხვა სახის ბიზნეს ოპერირება. ჩვენ ველოდებით, რომ სეზონის დაწყებამდე სრულად განახლებულ ბულვარს ჩავაბარებთ ქალაქ ქობულეთს და შესაძლებლობა იქნება დამსვენებელს გამოიყენოს. Infrastructurile proiecte bizgarda premier ministru mai sau prea scoa sa kit hebzet, magalitad Ucraina și mim dinare procese bihoiter tim tavari sa kit hebzet ca premier ministru ma media stan gama hula kura treba agniș naserom asave istrom sa cartoluaris solidarului megobari cu agnis mimart rats gama i hateba humanitarul tu politicurm harda cerași romosat cueni cu agana Ucraina suțev sa se ved და ასახელა ის კონკრეტული პლატფორმები თუ საერთაშორისო ორგანიზაციები დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა, რომლითაც საქართველომ არაერთხელ გამოხატა უკრაინის მხარდაჭერა, ისაუბრა სანქციებზეც და აღნიშნა, რომ ამ მიმართულებით გადაწყვეტილება არ შეიცვლება, რადგან მისი თქმით ხელისუფლება გამომდინარეობს პირველ რიგში სწორედ ქართველი ხალხის და ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან. დღეს მსოფლიოში არც ერთი ხელისუფალი, არც ერთი ქვეყნის ხაზგასმით ვამბობ, მთავრობა საკუთარ მოქალაქეებს არ მოუწოდებენ უკრაინაში წასვლისკენ და იქ საომარ მოქმედებებში ჩართვისკენ. ჩვენ მოვისმინეთ ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის განცხადებები, წარმოადგენთ განცხადებები, ბრიტანეთის, საფრანგეთის, ევროპის ქვეყნების ლიდერების გამოსვლები, სადაც ისინი მოუწოდებენ საკუთარ მოქალაქეებს, რომ ეს სოლიდარობა გამოხატონ განსხვავებული ფორმით, მათ შორის ჰუმანიტარული ტვირთის გაგზავნით, სხვა ფორმით, სოლიდარობის გამოხატვით. Მე ვუერთდები მსოფლიო ლიდერების ამ მოწოდებას და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო, რომ სოლიდარობა უკრაინის მიმართ, უკრაინის ხალხის მიმართ გამოხატოთ სხვა ფორმით. იქნება ეს
umanitarul dahmare bis gagzano tu schwa, machoris ak, ceamosul ucrainei, mukalakebis, dahmare bis utrit. Ratsk de adres ucrainei, ratk maundaris, ciuntu schwa, astuis, uagresa ce maș potebeli. Otriata zemeti, satshorobeli corpusiaris, tangreul, ganat gurebul, kalakebiaris, mitastanga sorebul. Data subit, samokalakupiri, șeci rada, tremdek zeldebais, tragicul imulinep. Ai am oms, am uvedurebas. Sori de amazev sa urub dime, uzdahu te vrua jergidev. Tu vin me da aici greboda, da da aici greboda momit. Iknemu da Ucraina, șeci greboda, ata sobit ucrainelis, si soțhale, mati teritoriul mtlianu va da irgoda, ase țaris, cu enhe dautrom. Teli rigi teritoriul bucuiaris, ocupire buli dves, rusetis mier, Ucraina și, da es procesit cu enhe dautrom grzeldeba. Там ещё вчера ребели сам цухарут, да саубедурут. Хедав тру джежировит аравнян арис. 400 тонна гуманитарной утварти гавагзанет Украинаши. Да чём максимум максимум сагетэбт имистуис ром Украинс мокалакеб ромлебит чамодиан сакартвелоши. Максималური ყურადღება და ზრუნვა გამოვიჩინოთ. Икнеба эс განათლების მიმართულებით, ჯანდაცვის, სხვა ნებისმიერ მათ საჭიროებების გადაწყვეტის მიმართულებით. Პირველივე დღეს, შემდეგაც დღესაც და ხვალაც. Mă ყოველთვის ყველგან ვიმოქმედებ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის, თქვენი ინტერესების შესაბამისად. Და ამ გადაწყვეტილებას ვერავინ ვერ შემაცრულებს. Ის რაც არის მისაღები ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების, ჩვენი ხალხის ინტერესებისთვის, მე მხოლოდ იმ პოლიტიკას გავატარებ. Ეს არის ძალიან ასე ვთქვათ, ერთმნიშვნელოვანი ნათქვამი და მინდა რომ ეს განცხადება ეს ჩემი ეს სიტყვა იყოს ძალიან კაფიოდ გაგებული. Rachi cu ჩვენს politicas, ჩვენ politicur doneze. Ucrainas, ყველა ფორმატში, იქნება ეს გაეროს, ევროპის კავშირის, ევროკავშირის, ევროპის საბჭოს, ეუთოს ფორმატში, ყველგან მხარე დაუჭირეთ. Ვიყავით თანა ორგანიზატორები, თანა სპონსორები თუ უბრალოდ მხარდამჭერები უკრაინის რეზოლუციების მიმართ. Da, și urtit cu ela politicul, asta pot că de rezoluție. Economicul sancție bis date seba, ჩვენი მხრიდან, საქართველოს მხრიდან, მხრიდან, ar muhdeba, da mechi de urtim minde gan martoru. Me am gans hadebit, am gadat cu tilebit, ჩვენი gundi, da piradat me, vhem zvone lob, ჩვენი cuernis eronului interesem ne gaun dinare. ჩვენი halfis interesem ne gaun dinare. ჩვენი cuernis trebuie să ocupire bun megure. Nu da gauit cu debat. Da, meti pasuhs geblobit movikse, chveni khalkhis mimart. 20% chven territoriebis aris okupirebuli. Da chven 30 tsilis ganlobashi 3 omi gadavitanit. Am omshi samtsukharo da saubedurot. Zalyan beuria aseulobit adamian dazaravda. Da 1000-ობით 10000-ობით devnilikos sakutar kveqanashi. Es unda shechirdes da chven agar unda gaumeurot. Și asta nu mi-ați îndauhedat, dar nu am avut ჩვენი პოლიტიკარის შვიდობაზე ორიენტირებული, შვიდობაზე დაფუძნებული. ჩვენ გვინდა შვიდობა, სტაბილურობა და განვითარება. Strasburgis სასამართლოს გადაწყვეტილება იყო ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ისაუბრა დღეს ასევე ირაკლი ღარიბაშვილმა, გადაწყვეტილება, რომლითაც სასამართლომ განსახილველ საქმეთა სიიდან ამორიცხა მიხეილ სააკაშვილის სარჩელი. Ეს პრემიერ-მინისტრმა საჩივარი, ეს პრემიერ-მინისტრმა შეაფასა როგორც სიცრუის პროპაგანდის საპასუხო გადაწყვეტილება. Კიდევ ერთი ასე ვთქვათ სიცრუის პროპაგანდის აი ამ ცილის ამების საპასუხოდ სტრასბურგმა გადაწყვიტა, რომ ყოველგვარი სპეკულაცია ერთ-ერთი პატიმრის მიმართ თითქოს და გამოხატული არასათანადო მოპყრობა თუ უპატივცემლობა არ იქნა დადასტურებული. პირიქით დადასტურდა, რომ ყველაფერი არის კანონის შესაბამისად. Მე აღარ მინდა კიდევ მეორებ, რომ პატიმრებზე ვისაუბრო, ძალიან ბევრი გვაქვს ნალაპარაკები, ახლა ჩვენ საქმეზე უნდა ვილაპარაკოთ ჩვენს ხალხს. Როგორც უკვე აღნიშნეთ, დღევანდელი ვიზიტი პრემიერ-მინისტრის აჭარაში არ ამით არ სრულდება, რეგიონებში მისი ვიზიტები, და ამან აღნიშნა, რომ მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს ის სხვა რეგიონებშიც გაეცნობა.
Adloba cronicii se terși megine arțauze sau brob, dar irec ligariba și unma kedeșim șrali chilisat armog erki de atualiera, taurubis metaurisat armos un plobelepsa da da sakme bulebs gai sau bra. Rogurți premier magnișniam zgausi tipisat armoibis arsebobam nișnelovanie, rogurți adglobri mosahleubis da sakme bisaseve, adglzeț armoibis ganuit arbis toalsazris, sac armorietas octaerțels amokmeta sahamci po programe bis, soplis ganuit arbis agin, dosac aris soplis meurneubis aministros, agroservis centru. Între sasele Eurocaușiris, USAID s-a dat TBC Bank în sfârșit de ieri. Sătar moșii de sac mebulia, 800 de metri adglobri. Tatăl meu este ca mușcău de băut și să aibă producția. Este ca lapi, sucate, churchela, chileuli. Tatăl meu este jamuri investiția. Când forțele dașuite s-au rămut dați atâția americani dolari măsulobit. Vim din arătăl sucul. Tatăl meu mușcău stabilurat. Tatăl meu este activ regimși. Premier-ministri Kedashi Gorgadze ebis ojakhshi imqopeboda da saputkre meurneoba daatvaliera premiers mepatronem Temur Gorgadzem umaspinzla da saojakho meurneobis shesakheb informatsia gaatsno. Rogorc mtavrobis metavrma aghnishna meputkreobis ganvitareba ert-erti mnishnelovani dargia, radgan am mimartulebit sakartvelos didi potentsiali aks. Gorgadzeebis ojakhma sheghavatiani agrosesxet isargebla da 170000 laris odenobis sakhmtsipos tana dafinansebit saputkre meurneoba gaashina. Pe patronul taplis realizația Sakartvelos da Turkechi akhortsilebs. Am să cum caos exasormuz dat ojakhamdis putkari va tsarmoeb 10900-amdis taps. Dacă სახელმწიფო სესხი გასცა აგრო შეღავათიანის სესხი 11% სახელმწიფო იხდი და 4% ნახევარს 4% ჩვენ ვიხდით და ალბათ მაგის სესხი რო არ ყოფილიყო ამ დონეზე ამ წარმატებას ნამდვილად ვერ მივახწევდი. Დღესვე ირაკლი ღარიბაშვილი ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ ძენწმანში ადგილობრივი ფერმერის ოჯახს ესტუმრა და ვაზის სანერგე მეურნეობა დაათვალიერა. პრემიერს ფერმერმა მერაბ სურმანიძემ უმასპინძლა ირაკლი ღარიბაშვილმა მეურნეობა დაათვალიერა და ფერმერს საქმიანობაში წარმატება უსურვა სურმანიძეების ოჯახმა სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ჩხავერისა და სოლიკაურის ჯიშის ვენახები გააშენეს. Abara, simșuide, da, vin urmă. Deci, ce scopă? Zalim, ca gata, ce scopă? Și vedea, e la ferigă. Hai, ridica, nu e azi, nu e Bolondem Haski, Telisa Zungadoeba, Gresla Politica Sadar. Și tot Quentanua. Suli, Bulit Quentanua, Kansak, Tulit, Chomeli, Mas. Chris Hwasi, Hlebit Ganua, Gzobt Gamosheba, Rustav Sada Garda Banshi, Arcerti Sachi, Ari Arda Fixi Rebula, Batu Misal Kusachi, Nu Komisia și Zardgenili Sachi Rebiki, Iset Sagit Hebshe, Hebarumasac, Kenchi Scris Procese Gaulene Armu Uhteni, Amishe Sahib, Ceskos Press Speaker Manatia, Ioselian Maganac Hada, Misiuet Kmit, Kenchi Scra, Velasatuis, Helmisat Lomda Gamchi, Ruali Gare Moshi, Zari Marta. Sulsalko komisia și am droistuis 31 საათში არ შევიდა განხილვა კანონის შესაბამის ვადებში მოხდება. Sul salko საარჩევნო კომისიაში ამ დროისთვის შესულია 31 საათში ვარი და უმეტესწილად საჩივრები ეხება როგორც პროცედურულ ხარვეზებს ისე აგიტაციის წესის დარღვევას, ინტერვიუს ჩაწერის მცდელობას უშუალოდ უბანზე, ფოტოვიდეო გადაღების წესის დარღვევას, ასევე ელექტრონული მოწყობილობების გაუმართაობას პირველადი შეფასებით. წარმატებით ჩაიარა ბათუმში საპილოტე პროექტის ფარგლებში ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით ორგანიზებულმა ამომრჩეველთა ვერიფიკაციამ კენჭისყრამ და ხმის დათვლის პროცედურებმა. Და ეს ტექნოლოგიები გახდა კიდევ ერთი გარანტი იმისა, რომ ასეთი მცირე რაოდენობის და თანაც
უმნიშვნელო ხარვეზებით დაკავშირებული საჩივრები შევიდა ოლქში. 2 აპრილის შუალედურ არჩევნებზე 135-ვე უბნის წინასწარი მონაცემები ცნობილია. შედეგების მიხედვით, როგორც რუსთავსა და გარდაბანში, ასევე ბათუმში დიდი უპირატესობით ლიდერობს ქართული ოცნების კანდიდატები. რუსთავში ირაკლი შატაკიშვილს ამომრჩეველთა დაახლოებით 90% უცხადებს ნდობას, რაც იმას ნიშნავს, რომ პარლამენტში რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატი ხდება, ხოლო რამაზ ჯინჭარაძეს, რომელიც ბათუმის საკრებულოს წევრობისთვის იბრძოდა, ამ დროისათვის ხმათა 69% აქვს მიღებული. წინასწარ მონაცემებს ცესკო ასაჯაროებს. Batumși არჩევნები სრულად ელექტრონულად ჩატარდა. Ამომრჩეველთა აქტივობა ბათუმში 51% შეადგინა, გარდაბანში კი 29%. Ბათუმში ამბობენ, რომ ამ არჩევნების განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა, რადგან საკრებულოს უმრავლესობა გამარჯვების შემთხვევაში ქართულ ოცნებას ექნება. Როგორც კანდიდატები ამბობენ, შედეგები მათთვის მოულოდნელი არ ყოფილა. Მონაწილეობა ამ არჩევნებში მიიღო დაახლოებით 40,000-მა ამომრჩეველმა და თითოეულ მათგანს მინდა ამ მოქალაქეობრივი ვალის მოხდისათვის ძალიან დიდი მადლობა უთხრა. Როგორც რუსთავში, ისე გარდაბნის 10 თემის ამ მაჟორიტარულ ოლქში ყველგან 7 ვითარებაში ჩაიარა არჩევნებმა, როგორც გითხრა. Ჩვენ დარწმუნებულები ვიყავით, რომ ირაკლი ძალიან ღირსეულად გაიმარჯვებდა, მას ჰქონდა საარჩევნო კამპანია სრული წესების დაცვით, ხედვები გააცნო, რომელი ხედვებითაც საქართველოს პარლამენტში შეუდგება მუშაობას და მე ნამდვილად კარგად ვიცი, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ირაკლიმ გამოიყენოს თითოეული დღე, სამუშაო დღე იმისთვის, რომ ჩვენ ქალაქში დავძლიოთ ეკოლოგიური გამოწვევა, დავძლიოთ სოციალური საკითხები, შევძლოთ ქალაქის ეკონომიკური პოტენციალის სრულად გამოყენება, ახალი ინვესტორების დაინტერესება, საკანონმდებლო მხარდაჭერა მუნიციპალიტეტისთვის და ჩვენ ბევრი გვისაუბრია ერთად და მე დარწმუნებული ვარ, რომ ირაკლი აბსოლუტურად ყველა ღონეს იხმარს იმისთვის, რომ ქალაქი გაძლიერდეს. მადლობა იმ 3000-ზე მეტ ღირსეულ მოქალაქეს, რომელიც ცხოვრობს ბათუმის მეოთხე სამაჟორიტარო ოლქში, რომლებაც დღეს იმ ყველაფრის მიუხედავად, რაც ხდებოდა ამ ოლქში, შეძლო და მოვიდა ამ მართლა ღირსების არჩევნებზე და ღირსეულად დაუჭირა ხარი მათე ფუტკარაძის კანდიდატურას. ბრძოლა აუცილებლად გაგრძელდება და ეს ბრძოლა დამთავრდება გამარჯვებით. მათ შორის ამ ბრძოლის ავანგარდში იქნება აუცილებლად მათე ფუტკარაძე, ადამიანი, რომელსაც აქვე კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ უთანასწორო ბრძოლაში შემოსვლისთვის. ჩემი 25-წლიანი საჯარო სამსახურში მუშაობა მადლობდა იმის საფუძველს, რომ მე ღირსეულად ვეკარა კენჭი და ღირსეულად გამემარჯვე. ასე რომ გუნდთან ერთად მივაქციეთ გამარჯვებას, რომელიც არის მართლაც რო ღირსეული გამარჯვება და მე მადლობა უნდა უთხრა ყველაფრისთვის ჩემ ამომრჩეველს და მე ვიქნები ყველა ბათუმელის ხმა საკრებულოში, რომელიც ყოველთვის იზრუნებს ბათუმელებს. ჩვენ გვახარებს გუშინდელი შედეგი ბათუმში. ჩვენმა კანდიდატმა გაიმარჯვა დამაჯერებლად. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, მთავრობის მეთაურის თქმით, არჩევნები ძალიან მშვიდ ვითარებაში წარიმართა. გვახარებს გუშინდელი შედეგი ბათუმში. ჩვენმა კანდიდატმა გაიმარჯვა დამაჯერებლად, 70% აიღო და მე მინდა მას მიულოცო. ამით ყოველგვარი სპეკულაცია დასრულებულია. Ჩვენ ახლა უნდა შევუდგეთ საქმეს, მხოლოდ საქმე, საქმე და საქმეს უნდა იყოს ჩვენ მთავარი საზრუნავი. Არჩევნები ძალიან მშვიდ ვითარებაში წარიმართა. ჩვენმა კანდიდატებმა გაიმარჯვეს დამაჯერებლად ბათუმში, რუსთავში და მე ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ახლა მთავარი საზრუნავი უნდა იყოს სიმშვიდის სტაბილურობის შენარჩუნებაზე და განვითარებაზე. განვითარება უნდა შევიტანოთ ყველა რეგიონში და ყველა ქალაქში. უკრაინაში დაღუპული ქართველი მებრძოლი დავით გობეჯიშვილი დღეს ტყიბულში დაკრძალეს. ტყიბულში გადასვენებამდე იყო პანაშვიდები ჯერ კიევში და შემდეგ თბილისში ქაშვეთის ტაძარში. აფხაზეთიდან დევნილი დავით გობეჯიშვილი 26 მარტს უკრაინის ქალაქ ირპენთან ბრძოლაში დაიღუპა. გობეჯიშვილის გარდა რუსეთ-უკრაინის მიმდინარე ომში დაიღუპნენ ქართველი მებრძოლები გია ბერიაშვილი, დავით რატიანი და ბახვა ჩიქობავა. იმ ძალიან კარგი პიროვნება დააგდა. ძალიან და გულსადკენია. ძალიან გულსადკენია. არ არსებობს ისეთი мама, როგორიც ის იყო შვილებისთვის და ოჯახისთვის. დიდი მადლობელი ვარ ყველამ, რომ დააფასე და მისი სახელი დარჩება გმირად მისი შვილებისთვის და მისი ოჯახისთვის. ქალაქს დააკლდა მართლა გმირი რა.
ძალიან განვიცდით და ტყიბული განიცდის. Წინააღმდეგობის 39 დღე საოკუპაციო ძალები უკრაინის ჩრდილოეთ რაიონებს ტოვებენ უკრაინული მხარის მტკიცებით, მათ კონტროლს უკვე სრულად ექვემდებარება კიევის ოლქი. Ქალაქებში გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. განსაკუთრებული რთული მდგომარეობა ბუჩაში, სადაც მოსახლეობას ოკუპანტები პირდაპირ ქუჩაში ხვრეტდნენ. უკრაინის ხელისუფლება რუსეთს ომის დანაშაულის ჩადენაში ადანაშაულებს და საერთაშორისო საზოგადოებას რეაგირებისკენ მოუწოდებს. ჩემი კოლეგა მაკა აბულაძე მუშაობს კიევში და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. მაკა, რა ვითარება ახლა უკრაინის დედაქალაქში? გისმენთ. ვარლამ, იმ ფონზე, როდესაც როგორც თქვენც აღნიშნეთ, ვრცელდება ინფორმაციები, ვიდეო მასალა, ფოტო მასალა, თუ რა მდგომარეობა ირპენში, ბუჩაში. ალბათ ძალიან რთულია ვისაუბროთ სხვა თემაზე, იმიტომ რომ კიევი ახლა არის გამონაკლისი, შეიძლება ვთქვათ, ვინაიდან უკრაინის დედაქალაქში არის სიმშვიდე. ხანდახან ამ სიმშვიდეს არღვევს განგაშის სიგნალის ხმა, თუმცა სხვა მხრივ ყოველ შემთხვევაში კიევის მაცხოვრებლებს ბოლო რამდენიმე დღეა აქვთ იმის საშუალება, რომ ოდნავ ამოისუნთქონ ამ მძიმე დღეების შემდეგ, ცოტა ხნით იფიქრონ, რომ შესაძლოა ეს სიმშვიდე კარგიც იყოს, მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის პირად საუბრებში აღნიშნავენ, რომ არ იციან ეს სიმშვიდე კარგია თუ ცუდი და უფრო აქვთ ცუდის მოლოდინი. ამიტომ ისევ დაუბრუნდები ამ ინფორმაციებს, რომელიც რა თქმა უნდა ოფიციალური არხებითაც ვრცელდება და ჩვენც გვაქვს წვდომა, შემზარავია და მართლა სისასტიკია ის, რასაც ხედავთ ბუჩაში, ირპენში. არ ვიცი ამას რა ქვია და ალბათ კიევში ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ადამიანები, რომლებიც შეხვდნენ, რომლებსაც მოგვიწია კომუნიკაცია, მუდმივად გამოხატავდნენ სწორედ ამ შეშფოთებას, აღშფოთებას, სინანულს იმ ადამიანების გამო, რომლებიც შეეწირნენ ამ მართლაც სისასტიკეს. ჩვენ ჰქონდა ასევე მცდელობა და ალბათ ეს გაგრძელდება კიდევ, კომუნიკაცია იმ მიზნით, რომ იქნებ მოახერხოთ ამ ქალაქში ან მისადგომებთან მოხვედრა, ზუსტად იმისთვის, რომ მაყურებლებმა კიდევ უფრო კარგად აღიქვან, რას ნიშნავს რუსული აგრესიის მძიმე შედეგები. რაც შეეხება კიევს, კიევში, როგორც უკვე გითხარით, არის სიმშვიდე. აქ ტრადიციულად მოქმედებთ იმ წესებით, რა წესებით აქამდეც მოქმედებთ და ერთადერთი, რაც ჩვენი ამ სამდღიანი დაკვირვებით შეიძლება ვთქვათ, არის ის, რომ ყოველდღიურად უფრო და უფრო მკაცრია კონტროლი ეგრეთ წოდებულ ბლოკპოსტ ტებზე. უფრო და უფრო ხშირად ითხოვენ, რომ წარმოვადგინოთ დოკუმენტები, საბუთები იმისა, თუ რატომ ვართ აქ, რისთვის გადავაადგილდებით, და მხოლოდ შეიძლება ითქვას, რომ ეს არის განსაკუთრებით თვალშისაცემი, რომ კონტროლი მკაცრდება. ასევე მე მინდა მაყურებელს უთხრა და დავაანონსო ისიც, რომ არაერთი საინტერესო გმირი გვყავს იმ რეპორტაჟისთვის, რომელ რეპორტაჟსაც დღეს მაყურებელი ნახავს იმედის კვირაში 8 საათზე, და უფრო მეტი დეტალით, როგორია ცხოვრება ომში, როგორ იბრძვიან ადამიანები საკუთარი და სხვისი სიცოცხლის გადასარჩენად, უკვე მოგიყვებით დღეს 8 საათზე იმედის კვირაში. მადლობა, მაკა აბულაძე საუბრობდა კიევიდან ქრონიკის ეთერში. საოკუპაციო ძალები უკრაინის ქალაქებს ისე ბომბავენ. გამთენისას ოკუპანტებმა ოდესის ნავთობ გადამამუშავებელ ქარხანაზე მიიტანეს სარაკეტო იერიში. ხერსონში კი ოკუპაციის გასაპროტესტებლად გამოსულ მოსახლეობას რუსმა ჯარისკაცებმა ცეცხლი გაუხსნეს. ჩრდილოეთის ფრონტზე განცდილი წარუმატებლობის ფონზე საოკუპაციო ძალა უკრაინის მშვიდობიანი ქალაქების დაბომბვას განაგრძობს. მორიგი სარაკეტო იერიში ოკუპანტებმა ოდესაზე მიიტანეს, მათ ადგილობრივი ნავთობაზა დაბომბეს. დღეს დილით მაღალი სიზუსტის რაკეტებით ოდესის ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა და ნავთობპროდუქტების სამი საცავი გავანადგურეთ. ამ ობიექტებიდან უკრაინული ძალებისთვის მიკოლაევის მიმართულებით საწვავის მიწოდება ხორციელდებოდა. სარაკეტო დარტყმები განხორციელდა ხმელინსკის ოლქში მდებარე ქალაქ შეპეტოვკაზეც. დაიბომბა ხარკოვის ოლქის ქალაქ ბალაკლეას რაიონული ჰოსპიტალიც, საიდანაც 70-მდე ექიმისა და პაციენტის ევაკუაცია გახდა საჭირო. ოკუპანტთა სამიზნე გახდა კრემენჩუგი და პოლტავაც.
Vitareba catastrofului alcași mocțeul Mariupolci. S-a dat să ocupantem mați nobili lietueli kinodocumentalisti. Ormuz da hutitlis, Mantascu e Daraviciu Simocles. Regisorii ruse bismier mița stangasorebul calași documentul pe msihebda. Lugansk și dai hupa ucrainelim țerali Iuri Rupiț. Romelici ocupante bicina am de gomis pirueli uedridan uebzoda. Puciași șesul Ucrainel Jaris Kacepski aseti surati dahtuat. Ocupante bizgan gata o suplebuli kalakis cu cebim și dobianim schorebule bizhe drebitaris mupenili. Ucrainelii sam hedrobi ambobenrom, ramdei memoculus helebi akșekruli. Rațimis maniș nebeliarom isini cu ceași dahurites. Ucrainis heli supleba mouco de psihli samartli sa ertașorisos a samartlus armomadgenleps. Puciași ce au idenda ruse bismir. Kacobri obicina unde cea denil dana șaulis pacte bișei salon. Sunțire, orice gada vorci si cudils, ertchalt cu e centimetre și am țit, am eurat ce uruia pe câte ce m-si ahloves, sa și ne litre bi gada vitanit. Sardap și vimale bodit, sa gobi conda magram, ar conda șuki gazirom, sa ce meli mogem za debina, santle bi șuk se vat povdit schalt, da ca uhte la tkezina. Ucrainele s-au încadrat în calacii gatsmendit operație psatareben, adgilzeim copebian cam na colebit, cu ce psim rala da, ganat gurebuli rusului tehnica. Eski Chernihovia, Sopel Nova Basanshi, tamgzalavit biuros mankanebi gamushnen. Rusi okupantebis mier mokluli tanasoplelebis identifikatsiashi mas adgilobrivi mtskhovreblebi ekhmarebian. Rusebi 28 februarie შემოვიდნენ და სოფლის დაბომბვა დაიწყეს. Ბომბავდნენ განუწყვეტლივ დილიდან საღამომდე. Სარდაფებში ვიმალებოდით, ბევრი დაიღუპა. Საერთაშორისო წითელი ჯვრის წარმომადგენლები შევიდნენ უკრაინული ძალების მიერ გათავისუფლებულ ქალაქ ირპენშიც, რომლის 50%-ით ოკუპანტებმა მიწასთან გაასწორეს. Ადგილობრივ მოსახლეობას ისინი ჰუმანიტარულ დახმარებას ურიგებენ. Srolis Maismuda Dresdilit Hersonshi ce ocupire bulka Hokis da Sahleba și ocupante Macetsklim și Dobian Mokalakev Gausnes, romlebis rusul ocupație sa protestebne. Sa ocupație od zalebi ucrainici, niloci ce odshali zali sa da tehnici smișnul lovan dana karge Afganistian. Ocupanta Ganat Gurebuli tankebi Amdrom de Icuis, mati didinacili u koe gamo usa de garia. Eski ocupante bismier mito obuli sam hedro amuniția. Kakceva sisin imdena čkarobnenom, adgilze nadzar cuis dato eba mouhtat. Mat zurčan tepsi ucrainel ma sam hedro eba zuirpasin imtebi da alkoholuri sasmele bi poves. Ucrainul მხარის განცხადებით ამ დროისათვის კიევის ოლქი ოკუპანტებისგან მთლიანად არის გაწმენდილი. Ucrainul ძალების კონტროლს სრულად დაექვემდებარა Irpeni, Bucha და Hostomelic. Ქალაქები რუსებმა პოზიციების დატოვებამდე დაანაღმეს. Იმის შესახებ, რომ სპეციალური სამხედრო ოპერაციის პირველი ეტაპი წარმატებით შესრულდა, რუსეთის თავდაცვის სამინისტროში გასულ კვირას განაცხადეს და კიევიდან და ჩერნიჰოვიდან ჯარების გადაჩქუფება დაიწყეს. Როგორც რუსული მხარე ირწმუნება, ამჟამად მათი ძალები ოპერაციის მეორე, ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპის შესრულებას, დონბასის სრულ გათავისუფლებას იწყებენ. Უკრაინის პრეზიდენტი ადასტურებს, რომ სამხრეთისა და აღმოსავლეთის მიმართულებით უკრაინას მძიმე ბრძოლების გადატანა მოუწევს. ზელენსკი დასავლეთისგან კვლავ საჭირო შეიარაღებას და რუსეთზე ეკონომიკური ზეწოლას Vesaubre Britanetis premier ministr Johnson, Chenshev Tanhutit Ukrainistis, Ahal Tauda Suit Mharda Cheraze, Ahal Paketze, Esariz Zalian, Zalian Hershe Sahibim Harda Chera, Chenasev Tanhutabit Rusetis in Armdek, Sanctie Bizgam Katrebaze, Samsuharod Ukrainas, Jerise Armiuria, Sakmarisitana Medrove, Dasauluri Antisaraketo Sistemebi, Armiuria Tuit Prinawebi, Vermiviret, Isrisimozo debat Shedzlot Partnereps, Shedzlot da Isev Sheudzliat, Hoveli Rusuli Raketa Romelit, Chenskala Kepsurt Hausta, Ყოველი ბომბი, რომელიც ჩვენს ხალხს, ჩვენ შვილებს ეცემა, მხოლოდ შავლა გასადებს მათ, ვისაც გადაწყვეტილების მიღება იყო დამოკიდებული. Გარკვეული პროგრესი შეიმჩნევა რუსეთ-უკრაინის მოლაპარაკებებში, თუმცა კიევი კვლავინდებურად აცხადებს, რომ ტერიტორიული მთლიანობის საკითხთან დაკავშირებით კომპრომის არ დაუშვებს. Უკრაინული დელეგაციის ხელმძღვანელის დავით არახამიას თქმით, უკრაინას უსაფრთხოების გარანტიების მიღება მსოფლიოს წამყვანი ქვეყნებიდან სურს, რაც საკუთარი უკრაინული ნატო შექმნის ტოლფასი იქნება. უსაფრთხოების გარანტორობა სამი ქვეყანა, თურქეთი, გერმანია და იტალია უკვე დათანხმდა. თუმცა, როგორც არახამი ამბობს, თუ გარანტორთა შორის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი არ იქნებიან, ასეთ შეთანხმებას უბრალოდ აზრი არ ექნება. Მისი ვეთქმით, რუსეთისა და უკრაინის პრეზიდენტების შესახვედრად ყველაფერი მზად არის. Რუსული დელეგაციის განცხადებით კი, ორი ქვეყნის პრეზიდენტების შეხვედრისთვის მოლაპარაკებებზე ჯერჯერობით საკმარისი პროგრესი არ არის მიღწეული. Ამერიკულმა გამოცემა Wall Street Journal-მა უკრაინაში ომის დაწყებამდე გამართული გერმანიის კანცლერისა და უკრაინის პრეზიდენტის მოლაპარაკებების დეტალები გაასაჯაროა.
როგორც გამოცემა წერს, ოლაფ შოლცმა 19 თებერვალს მიუნხენის კონფერენციაზე ვოლდიმირ ზელენსკის მოუწოდა უარი ეთქვა ნატოს კეს სწრაფვაზე და ნეიტრალიტეტი გამოეცხადებინა დასავლეთსა და რუსეთ შორის დადებული ევროპული უსაფრთხოების შეთანხმების ფარგლებში. ამ შეთანხმებისთვის ხელი უნდა მოეწერათ ვლადიმერ პუტინსა და ჯო ბაიდენს, რომლებიც ერთობლივად უზრუნველყოფდნენ უკრაინის უსაფრთხოებას. Zelenskim ki Scholz upasuha rom Putinis ndoba ar sheizleboda aseti shetakhmebis datsvis sakitshi da rom ukrainelebis umetesobas surda kveqnis NATO-shi gatsevrianeba. Rogorc amerikuli gamotsema aghnishnavs Ukrainis prezidentis pasukhma Germanis ofitsialuri pirebis sheshpoteba gamoitsvia radganats mshvidobis shenarchunebis shansi tsirdeboda. Polonetii mzada საკუთარ ტერიტორიაზე ამერიკული ბირთული იარაღი განათავსოს, ამის შესახებ ვიცე-პრემიერმა იაროსლავ კაჩინსკიმ გერმანულ გამოცემასთან ინტერვიუში განაცხადა მისივე თქმით. Ამერიკელები არ გეგმავდნენ პოლონეთში ბირთული იარაღის განთავსებას, თუმცა უკრაინაზე რუსეთის თავდასხმამ ეს რეალობა შეცვალა. Lietuvam Rusetidan bunebrivi airis importze uari ganatskhada informatsias kveqnis energetikis saministro avrtseleps. Evropashi Rusetis energetikuli shantazhisa da Ukrainis omis sapasukhot Lietuvam tlianad uars ambobs rusul gazze, natkvamia ganatskhadebashi. Lietuva gakhda Evrokavshiris tsevri pirveli kveqana, romelmats aseti gadatsqvetileba miiqo. Parlamentul თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი აცხადებს, რომ იმ პირობებში, როდესაც საქართველოს 20% ოკუპირებულია, უკრაინისადმი მხარდაჭერა სამაგალითოა. Მისი თქმით, სხვა ქვეყნებს საქართველოსაგან განსხვავებით, როგორც წევრებს, აქვთ უსაფრთხოებისა და დაცულობის გარანტია ნატოსა და ევროკავშირისგან. Parlamentul თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ დასავლეთს სრულად ესმის საქართველოს დამოუკიდებლობა და პოზიციები, როგორც სანქციებთან, ისე ფრთხილ დამოუკიდებლობასთან დაკავშირებით, რომ თავიდან იყოს აცილებული საქართველოს რუსეთთან სამხედრო კონფლიქტში ჩართვის რისკი. Ყველა სხვა ქვეყანა, ვიზე ჩვენ საუბრობთ, ესენი გახლავან ნატოს წევრი ქვეყნები, ევროკავშირის წევრი ქვეყნები. Ანუ ის ქვეყნები, რომლებსაც აქვთ ნატოს უსაფრთხოების ქოლგა გადაფარებული საკუთარ ქვეყანაზე და რომლებსაც აქვთ ევროკავშირის ეკონომიკური დაცვის ქოლგა გადაფარებული საკუთარ ქვეყანაზე. Ანუ რამე თუ მოხდება, მათ იცავთ ნატო, რამე თუ მოხდება ფინანსურად, მათ იცავთ და ეხმარება ევროკავშირი. Ჩვენ არც ნატო გვიცავს, არც ევროკავშირი. Მიუხედავად ამისა, ჩვენ ვართ გამონაკლისი ქვეყნები, მათ შორის თუ შევხედავთ, ხომ ვართ თანასპონსორები რეზოლუციისა გაეროში, ჩვენ ვართ თანაავტორები განცხადებისა საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოში, რომელმაც უნდა დაადგინოს ომის დამნაშავეები, კონკრეტული პირები. Საქართველოს დრიფტის სერიების 2022 წლის სეზონი ახალ აშენებულ ლილო არენაზე გაიხსნა. ჩემპიონობისათვის პრო და პრო ორი კლასის მბრბოლელები იბრძვიან და გასული წლებისგან განსხვავებით რეკორდული რაოდენობის მბრბოლელი დარეგისტრირდა. საქართველოს ჩემპიონატი ამ წუთებშიც გრძელდება და გამარჯვებულის ვინაობა მოგვიანებით გახდება ცნობილი. ლილო არენა მომდევნო ტურნირს უკვე 16 აპრილს წყვილთა რბოლაში უმასპინძლებს. Stătma gămarșla. Mi-au făcut auti misiuni, tehnicuri găsne găs, după cum n-aș fi sătul, ce stăm abia găs, săt gămos să sorbele. Halchit, aliam beuri, albat ramadani mi-a tăsicatia. Ola bedinieria, ola zgimilia cu săhezeda, ma curebul șupnian, zahan să interesu să nașaobis. Ასეთი იყო ახალი ამბები ხუთზე. დღის ყველა სიახლეს გაეცნობით იმედი ნიუს სერტილიჯიზე. Ზუსტად 8 საათზე დაიწყება ტრადიციულად საინტერესო იმედის კვირა. Ნახვამდის.